მე შენ გაძლევ სიტყვას. შენ მოსინჯე, დაიწყე ჯერ წვერით სიარული, მაგასაც ხო მომზადება უნდა და მანდაც ილაპარაკე, ბერად უნდა აღვიკვეცო თქვა და მეც შევეცდები დავითასაც ვნახავ ძამი, ოღონდ დავიწყოთ ძმაო. მოდი 40 დღე მაინც შეეცადე წვერით სიარული და 40 დღე შეეცადე წვერით სიარული, ამასობაში რაღაცა მოხდება კიდე ძამია. ხო და მეც ვნახავ დავითას და ვეტყვი რომ ასე და ასე ცნობით კი გიცნობენ და იქნება აღკვეცონ. მერე ვეტყვი ასე და ასე მარხვაში არის შემდგარი, წვერიცა აქვს მოშვებული, სიგარეტსაც მერე ღმერთი გაგანებებიებს თავს და კი, გავანებებ, თან მათ პრობლემა არა აქვს, კაცო. სიგარეტზე უცბად გავანებებ. ძამიკო, მაშინ მე შენ ერთ სიტყვას გეუნები დღეს დიდი დღესასწაულია ღვთისმშობელის. 17 წელიწადზე მეტი ახარ შენ მაქანე, მაგ ჯოჯოხეთში, ძამია. მე 18 წელი დაიწყე. მე 18 წელი დაიწყე, ძამი და მოდი ასე ვქნათ, დღეიდან დაიწყე ძამი, შეუდექი ხატებას, ნუ დაგმობ უფალს, ნუ იშიფრებ სახეს და კიდე ძამია დარეკე ჩემთან და მერე 40 დღის განმავლობაში რაღაცა საშველი მოხდება და თუ არ მოხდა საშველი 40 დღის მერე ძამია მივალ მე დავითთან. და ვნახავ და ვეტყვი ასე და ასე 40 დღეა ძმაო მარხვაშია წვერს ატარებს. მარხვას არ ვეტყვი ძამია, მარხვას მე ჯერ არ ვთხოვ შენ ერთიანად არ მინდა ყველაფერი რო დაგაწვეს, არც სიგარეტზე განებებას თავს არ ვთხოვ, მაგრამ დავიწყო ჯერ წვერით თუ გინდა. მერე სიგარეტით, მერე მარხვაში და პრობლემა არ არის, შენ მთავარია დელაპარაკო ძამი, დელაპარაკო. ძამიკო, შენ სანამ არ დაიწყებ მაგის კეთებას, მე ვერ დაველაპარაკები. მე როცა დავინახავ, რომ შენ ამას აკეთებ, მერე და ძამია წინასწარ აზრი არ აქვს. ყველა კაცი ცრუა, ხო იცი? და ცოდვაში გაჩენილები ვართ. ასე ვქნათ ძმაო და 40 დღე შენ თუ გაძლევ წვერით, ხო? მერე ძამიკო, სიგარეტსაც იქნება გაგანებებიოს უფალმა თავი, მერე კიდე ძამია მარხვაშიდაც იქნება ჩადგე და მე 40 დღის მერე მივალ დავითასთან. ხო და ვეტყვი ასე და რა არის, წვერებში აქ არის თუ რამე კაროჩე გოდასვეტი არა გაქვს, რამე მნიშვნელოვანი ესე წვერებს არ გაკარებიებენ. რას გაკარებიებენ ძამია? თავისუფლება მოგპარეს, რა მაქანე წვერებში არ ვიყავი, სულ მე ძამია, სულ წვერებში არ ვიყავი მაქანე, მითხრა გაიხსენი აბა. რა ვიცი ახლა იმას შობია, მაგრამ არა უშავს კაცო. ძამია, ეხლა იმას შვებიან, იმიტომ რომ არ უნდათ რომ უფალთან იყვე, ძამია, იმიტომ რომ მაგი წყობაა მასეთი. გველები კი არ არიან ძამია, შეჩვენებულები არიან და ცოდვები არიან. მე ხო ვიცი მაგენი. ძამია, ღმერთი კი იხედება და ღმერთი ყველას მოთხოვს, მაგრამ ხო იცი, უფალმა რო მდიდარი და ღარიბი რო არიან და მიდი ჩემ მდიდარ ნათესავებთან და უთხარი რომ მართლა არსებობს ღმერთიო და რა თუნდა ჩემი თქვაო, აქვთ მაგენს ახალი აქვს თქმა და კანონები დაიცვანო და გვტარიც რომ მივიდეს მაინც არ დაიჯერებენო და ჩვენ ჩვენი საქმე გავაკეთოთ ძამია. კი ძამი, კი. ჩვენ ჩვენი საქმე გავაკეთოთ ძამია, შენ შეეცადე, მეც გილოცავ დღევანდელ დღეს მარიამობას, ღვთისმშობლობას. ჩემთვის დიდი ნუგეშია ღვთისმშობელი, დიდი მოწყალე და დამრიგებელია ჩემი და აი ეხლა მომივიდა ეს აზრი შენ წვერებზე რო გამახსენდი. კი, ძამი, კი. მერე მივალ მე დავითასთან და დავითასაც ვეტყვი, ბიჭო ვაკურთხოთ, ასე მარხვაში არის, წვერსაც ატარებს, სიგარეტსაც გაანება თავი თქვა და მაგი გამაკეთებიეს და всё, ყველაფერი კარგად იქნება. ძამიკო, მე გაგაკეთებიე, მე ვისაც მითხარი, დავითას მეც ვიცნობ. ვნახავ და დავიწყოთ მაგ საქმის ჩალიჩი. დავიწყოთ ჩალიჩი ძამია. თან ახლობელია ძმა, ძმა ერთად ვიყავი და ერთად გაროჩე და ლოცულობდი და რაღაცა და ადამიანურად ერთად ვიყავი ჩახუტებულ ძმები ვიცი. მერე ძამიკო, მოგეხმარება მაგის რო დაინახავს რომ შენ მართლა მარხვაში ხარ. გავაკეთებ, უეჭველი გავაკეთებ. სიგარეტზე პრობლემა არა მაქვს, დავანებებ სიმონ სიგარეტს. ძამიკო. არა მაქვს, რა ხო გეუბნები, თვეში ვეტევი ექვს ბლოკს, სიმონ, მაგრამ ვაფშე დავანებებ სიმონ თავს. ბიჭო, მა ექვსი ბლოკის მაგიერ, ფული მოგეგროვებია. გავაკეთებ უეჭველი. ძამია, მაგ ექვსი ბლოკის მაგიერ ფული მოგვეგროვებია. ამდენი ხანი ადვოკატსაც აგიყვანდი. ხო და? არ შობიან, იკა. ძამიკო, არ შვებიან, მე რას გეუნები, იცი? ხელისუფლება დაზარალებული, ეგე რაღაცა, სიმონ და 20 კაცი პარლამენტარი იყო ჩამოსული ჩემთან. სიმონ და ანა წიქიძიძეც ველაპარაკე, გამიგე, მაგი იყო. ძამი, მაგენი არიან წყლის ნაყვა, მაგენი არიან დიდი ხანი ეშმაკზე მიყიდული და ჩვენი სახელმწიფო დიდი ხანი ეშმაკზე მიყიდული. არაფერი პრობლემა საეკლესიო ეკლესიურად, სიმონ რომ მივყვე, გამიგე და მივყვები ბოლომდე. ძამია, შენ მიყევი და მე შენ ჩამოგიყვან. 100 წელი იყო მონასტერ იმაში ფსიქიატრიულში, მაგრამ წმინდანად. ძალიან, მის სახეს ვენაცვალებ. მაგრამ ნუ ხედავ რა, მაგრამ წმინდანი ცხოვრებით რჩება წმინდანებში. მაგრამ ძამია შენდენი არ ყოფილვარ, მაგრამ მე ზაგერ რამდენი ნაწვალები ვარ, მაგრამ მადლობა უფალს კი ვარ ეხლა ლოცვებში და შეუდექი ძამია ღვთის გზას და უფალი გამოგიყვანს მაქედან. ნუგეში გექნება, ნუგეში გექნება ფსალმუნები და ისინი იოლი საშოვია დღეს, მაგენს იოლად მოძებნი მან. კაცო, მან პირი და ფსალმუნები. მე ახლა ძამი აბა ფსალმუნებს ვკითხულობ აგერ ჩემ მეგობართან და ეხლა უნდა წამეკითხა მე-14 ფსალმუნი და თუ გინდა შენ წაგიკითხავ. დაიწყე კითხვა ფსალმუნების, ძამი აქ მოგაძლიერებს, მეტანიების აკეთე და ნელა-ნელა შეუდექი უფლის გზას და მე ჩამოგიყვან შენ დავითას ძამია. მე ავალ დავითასთან და ვნახავ და ვეტყვი. ყველა მომიკითხე, გავიცი და მეულოდე დღევანდელი ბრწყინვალე ჯანდასწავლი ღმერთმა მრავლად გაგასცას ყველა. მადლობა ძამი და ყველა მომიკითხე, ოჯახში დედა, მამა, ყველა შვილები, ყველა მომიკითხე, ყველა აბსოლუტურად. მადლობა ძამიკო და შეუდექი აპა შენ გეხუტუნე და აგერა ვარ მეც შენ გვერდში ძამია. აი შენ გენაცვალე, დიდი მადლობა. ღმერთმა ხელი მოგვიმართოს ძამი, ღმერთმა. დაიხარე, კარგად. ღმერთმა ხელი მოგვიმართოს. დაიცადე წავიკითხავ ფსალმუნს და მერე წადი თუ გინდა ძამია პატარა ფსალმუნია. დაიცადე მე-14 ფსალმუნია. სიწმინდის ფსალმუნია ძამია. უფალო, ვინ დაეშენოს კარავსა შენსა, ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა, რომელი ვიდოდის უბიწოდ და იქმოდეს სიმართლესა და იტყოდეს ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა, რომელმან არა ზაკვა ენითა თვისითა და არცა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრება იმ ახლობელთა მისთა ზედა არა მოიღო. შეურაცხ არს მის წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშთა უფლისათა ადიდებს, რომელი ეფუცოს მოყვასა თვისა და არა ეცრუოს, ვერცხლი მისი არა მისცა აღნადგინებად და ქრთამი უბრალოსა ზედა არა მოიღო, რომელმან ყოს ესე, იგი არა იძვრას მარადჟამს. დიდება უფალს, ძამი მიყვარხარ და ივარგი აპა. ღმერთი შეგეტიოს, ძამი შეგენაცვალე, ღმერთი შეგეტიოს. ერთობით ძამია მიყვარხარ. აი ხა მე ძამი, მაგრამ მიყვარხარ გეხვდებით ყველა, კარგად. კარგი აპა ძამი დროებით. გენაცვალე, დიდი მადლობა. მადლობა უფალს ძამი. შეგვეწიოს უფალი, მამა, დედა, სულიწმინდა. მეგობრებო, ჯვარი, სიყვარული ერთი მეორესა დროებით.